Ეს არის ახალი სამზა დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში სწავლა 17 სექტემბერს დაიწყება სასწავლო პროცესის განახლების თარიღი დღეს განათლების მინისტრმა გამოაცხადა. Სოციალური პროგრამის ფარგლებში უწყება უფასო სახელმძღვანელოებს წელსაც დაარიგებს. Წიგნებს მიიღებენ სოციალურად დაუცველი ოჯახების წევრები, 2008 წლის ომში დაღუპული მეომრების შვილები და იმ ოჯახების მოსწავლეები, სადაც 3 ან მეტი და-ძმა სკოლის მოსწავლეა. Პირველ კლასელებს კი ნეტბუკი დახვდებათ. Წელს სიახლე იქნება ისიც, რომ სახელმძღვანელოები 4 სკოლაში გაიყიდება. Რეალიზაცია კი 10 სექტემბრიდან დაიწყება. Უკვე 1 სექტემბრისთვის განათლების სამინისტროს ვებგვერდზე ყველა იმ სკოლის მისამართი გამოქვეყნდება, სადაც სასკოლო წიგნებს გაყიდიან. მოსწავლეებს სახელმძღვანელოების გამოწერა ელექტრონულად ფოსტის ვებგვერდის დახმარებითაც შეეძლებათ. ახალი სასწავლო წელი დაიწყება 17 სექტემბერს ყველა საჯარო სკოლაში. განათლების და მეცნიერების სამინისტრო აბსოლუტურად გამართული შეხვდება ახალი სასწავლო წლის დაწყებას. სამინისტრო უფასოდ დაურიგებს სამი კატეგორიის მოსწავლეებს წიგნებს. პირველი კატეგორია ეს არის სოციალურად დაუცველი ბავშვები, მეორე კატეგორია ეს არის ის ბავშვები, იმ ოჯახის შვილები, რომელთა და-ძმები სამზე მეტი და-ძმა სწავლობს სკოლაში, და მესამე კატეგორია ეს არის 2008 წლის აგვისტოს ომში დაღუპული მეომრის და მშობლების შვილები. განათლების სამინისტროსთვის მაიამი მინოშვილის პოზიცია გაუგებარია. Facebook-ზე გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი ხელმძღვანელის განცხადებას დღეს მინისტრი ხათია დეკანოიძე გამოეხმაურა. სოციალური ქსელით მიმინოშულმა პედაგოგებს მიმართა. გამოცდების ცენტრის ექს-ხელმძღვანელმა მასწავლებლებს თხოვა, არჩევნებზე გულწრფელი და არაშიშით გამოწვეული არჩევანი გააკეთონ. მტკივნეულია, როცა მასწავლებელი პირველ რიგში საარჩევნო ხმად სახელისუფლებო რესურსად განიხილება. როდესაც ადამიანებს, რომლებსაც მინიმალური დაფასება აქვთ, ზემდგომი უწყება მუქარისენით ემოქრება, წერს Facebook-ზე მინაშველი. მაია მიმინაშვილის განცხადება არც ამიკითხავს და არც მომისმენია. რაც შეეხება ზეწოლას, ეხა რას გულისხმობთ ზეწოლაში? არ მესმის ეხა ამ ფაქტს. თუ ზეწოლაში ქალბატონი მაია გულისხმობს იმას, რომ მე პრაქტიკულად რაც მინისტრი ვარ, თითქმის ყველა რეგიონში შევხვდი თითქმის ყველა მასწავლებელს თავიდან ბოლომდე, რამდენიმე ათას პედაგოგს შევხვდი. თუ ამას გულისხმობს, ეს ცოტა მეჩვენება რა აბსურდია, იმიტომ რომ მე ვარ განათლების მინისტრი, რომელიც მოვიდა სამინისტროში არასასწავლო წელს, და მე ჩემს პასუხისგებლობა თვლი იმას, რომ აუცილებლად უნდა ვიცოდე ამ პედაგოგების პრობლემები.